დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ ცნობად მიიღო ინფორმაცია ელექტრონული პეტიციით ინიცირებული საკითხის შესახებ, რომელიც სოფელ ოზურგეთში სასმელი წყლისა და შიდა გზების მოწყობას ეხება. Მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმომადგენელმა საკრებულოს პეტიციის განხილვის შედეგები წარუდგინა. Საკითხზე საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარემ აღმასრულებელ ორგანოს მოუწოდა, რომ მოქალაქეთა დროული ინფორმირება მოხდეს მათივე წარმოდგენილ პეტიციაზე. Შემოვიდა პეტიცია სოფელ ოზურგეთიდან წყალმომარაგების რეაბილიტაციის თაობაზე და გზების, შიდა გზების აღდგენის თაობაზე. Შიდა გზების თაობაზე არის მოსაზრება, რომ 2022 წლისათვის წლის დასაწყისში პირველ კვარტალში შედგება საპროექტო დოკუმენტაცია, რომლის შესაბამისად ალბათ 2022 წლის განმავლობაში განხორციელდება გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები. რაც ახება წყალმომარაგებას, წყალმომარაგების მხრივ 2022 წელში გეგმავთ საპროექტო დოკუმენტაციის შესრულებას და მასშტაბურობიდან გამომდინარე ეს წყალსადენის რეაბილიტაცია დაჯდება რამოდენიმე მილიონი ლარი. ამდენად ჩვენ უნდა ვითანამშრომლოთ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან და მუნიციპალური განვითარების ფონდთან, რომ მოვიდეს დონორი ორგანიზაციები და მათი დახმარებით უკვე ჩვენს მიერ მომზადებული პროექტი შესაბამისად 22-23 წლებში განხორციელდეს ესე წყალმომარაგების რეაბილიტაციის სამუშაოები. დღესვე ცვლილებები შევიდა საკრებულოს რეგლამენტში. Როგორც საკითხის მომხსენებელმა აღნიშნა, რეგლამენტში გარკვეული მუხლების დაზუსტება კანონთან შესაბამისობაში მოხდება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ იმჟელა რეგლამენტის არსებულ რედაქციაში შესაბამისობებთან დაკავშირებით, რომლებიც გულისხმობს კანონმდებლობასთან რეგლამენტის შესაბამისობაში მოყვანას და ცალკეული მუხლების დაზუსტებას. ძირითადად საკითხი შეეხებოდა რედაქციული ხასიათის ცვლილებებს, რომლებიც კიდევ უფრო სრულყოფს ჩვენს რეგლამენტს, მუნიციპალიტეტის საკრებულოს რეგლამენტს და მორგებული იქნება მოქმედ კანონმდებლობას. საკრებულომ დღის წესრიგით გათვალისწინებულ მეოთხე საკითხზე მსჯელობა, რომელიც ღია მართველობას საქართველოს 2019-20 წლების სამოქმედო გეგმით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულების ანგარიშს ეხება,